პირველი სტუმარი კი არის გრიგოლ გეგელია ლელოს საქართველოდან. მასთან ერთად ვისაუბრებთ პოლიტიკურ პროცესებზე, ახალ მთავრობაზე და ოპოზიციის განწყობებზე. გრიგოლ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა თქვენ, გეგმას. როგორ მოგწონთ ყობახიძის სამთავრობო პროგრამის სახელწოდება და შინაარსი ევროპული სახელმწიფოს მშენებლობისთვის? ყობახიძე აგუშენებს ევროპულ სახელმწიფოს. როგორ, რა სიტყვით თქვენ? Ну, ეს არის სრული სიყალბე, ძალიან სასაცილო რამ, მეტი კომენტარი მეფიქობს მეტია. ჩვენ ახლა თუ შევხედავთ და მე წავიკითხე, რა თქმა უნდა, ეს გეგმა განსაკუთრებით საგარეო ნაწილი, რაც მე მეხება და რაც მე მუშაობ, რომ ეს რა თქმა უნდა არის ჩვეულებრივი ქართული ოცებისთვის შოლი, ფასი და სხვა არაფერი. ახლა ჩვენ როცა ვკითხულობთ, რომ ევროკავშირთან გაღრმავდება ურთიერთობები იმ ფონზე, რომ ეს ევროკავშირთან მოსპეს პრაქტიკულად ურთიერთობები, რომ ეს ვკითხულობთ, რომ აქტიურად მიმდინარეობს რეფორმების პროცესი, მას შესაძაც 18 თვე დაფლანგეს, ისე რომ რეალურად რეფორმები არ გაუტარებიან, აღარ ახსენებ თავდასხმას ევროპულ კავშირზე, 18 თვე გაფლანგეს, უბრალოდ ისე რომ რეფორმები არ გაუტარებიან. ხო, წარმოიდგინეთ რამდენი დრო, რამხელა რესურსი და რამხელა მომენტუმი, ასე თუ ვიტყვით, გაფლანგეს, იმიტომ რომ ესენი ემსახურებიან რუსეთს, არიან ხმით ერთმანეთს რუსები. და მათ დავალება აღარ არის, რომ საქართველოს არ დაახლოვდეს ევროპულ კავშირს. თუმცა გრიგოლ წერია იქ ევროპასთან დაახლოება და სხვა შორის ყობახიძე ბოდიში გაწყვეტინებთ, არ დაგავიწყდეთ თქვენი აზრი, რისის თქმაც გინდოდათ, მაგრამ ნახეთ, ყობახიძე, რომელიც გლობალური ომის პარტიაზე გვესაუბრებოდა და აქ იგულისხმებოდა ხოლმე, რა თქმა უნდა, დასავლეთი მათი მხრიდან, აი თავის სამთავრობო გეგმაში წერს ასეთ რამეს, რომ ქვეყნის მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან, შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული თანამშრომლობის შემდგომი გაღრმავების უზრუნველყოფის მიზნით ინტენსიური მუშაობა გაგრძელდება, მათ შორის ისეთი პრიორიტეტული მიმართულებებით, როგორიცაა თავდაცვა და უსაფრთხოება, ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირება, სავაჭრო-ეკონომიკური კავშირების გამტკიცება და მოკლედ ეკონომიკური განვითარება და დემოკრატიული ინსტიტუციების შემდგომი კონსოლიდაცია. მოკლედ, ყობახიძე, დასავლეთისკენ ისწრაფვის, აი სათაურშიც გამოიტანა ევროპული სახელმწიფო შენებლობისთვის. ის კი არ არასდროს ადრე ამბობდნენ ხოლმე, რომ ჩვენი სუვერენიტეტი გვაქვს და გადით გაიარეთ ნუერევი ჩვენ საქმეში, ჩვენი სასამართლო სუვერენული სასამართლოა და ამერიკას არ გავატანთ ჩვენ სასამართლოს, კელი დეგნანს არ ჩავადებინებ ჯიბეში. გახსოვთ ხო ეს რიტორიკა? აი ყობახიძე ახლა უცებ ესეთი რაფინირებული პროდასავლელი პრემიერ-მინისტრი გამოგვეცხადა. მე ვფიქრობ, რომ არა, მათ დოკუმენტებში ეს თქვენ კარგიღაც გაიხსენეთ ძალიან. დავიწყოთ იმით, რომ დოკუმენტებში მათ მაშინაც წარსულში, აი როცა მაგას ამბობდნენ და როცა იმას ჩადიოდნენ, ასე ჩადიოდნენ დოკუმენტების დონეზე, მათ მაშინაც ძალიან გამართული ჰქონდა დოკუმენტები. თუ შევხედავთ სხვადასხვა სტრატეგიებს, სხვადასხვა, არ ვიცი, მე რაღაც განცხადებებს, არაპოლიტიკურ განცხადებებს, არამედ ოფიციალური სახელმწიფო განცხადებების, რაღაცა დეკლარირებების დონეზე გაკეთებულ განცხადებებს, იქ ჩვენ ვერ დავინახავთ დიდ პრობლემებს. მაშინ დავინახოთ, რომ სტრატეგიები არ არის ადეკვატური, არ არის საკმაოდ ძლიერი, მაგრამ ეს სხვა თემა არის ამ მომენტისთვის. ამიტომ ფორმალურად დეკლარირებული დოკუმენტების დონეზე ისინი არიან ძალიან პროდასალური ხელისუფლება მართლაც და ფორმალურად აი ასევე ხო პუტინის რუსეთი არის ჩვეულებრივი ლიბერალური დემოკრატია, ხო, კონსტიტუციას შევხედოთ და მთავარი ნორმებს და პრაქტიკებს შევხედოთ, შესაძლოა დემოკრატიაც კი შეიძლება გეგონოს რომ არის. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა ფორმალური დოკუმენტები კი უნდა გვაინტერესებდეს, რაც სამწუხაროდ არაფერს არ ცვლის ამ მომენტისთვის ჩვენ სახელმწიფოში, არამედ რეალობა უნდა გვაინტერესებდეს. და აი ყველა იმ ფრაზის პასუხად, რომელსაც თქვენ იხსენებით, როგორც ქართული ოცების მახასიათებელს, ჩვენ შეგვიძლია პრაქტიკა გავიხსენოთ. ხო, აი მაგალითისთვის ბატონმა ხავიერ კოლომინომ, რომელიც არის ნატოს სამხრეთ კავკასიის დირექტორი, ანუ ჩვენი ეს იგი ნატოში ინტეგრაციის ხელმძღვანელი, ხოლმე თუ ვიტყვით, მან თქვა პირდაპირ, ჯერ კიდევ 2 წლის წინ და შემდეგ გასულ წელს, რომ საქართველოს ბოლო წლების განმავლობაში არავითარი პროგრესი არ ქონია ნატოსკენ. ანუ ეს მე კი არ ვთქვი, პირველად ისტორიაში თვითონ ნატოს მაღალი თანამდებობის პირმა თქვა, რომ საქართველოს აღარა აქვს სამწუხაროდ პროგრესი ნატოსკენ, ხო? კიდევ ერთი შემთხვევა გავიხსენოთ, ბატონმა დარჩიაშვილმა ჯერ კიდევ საქართველოს მოქმედმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ენტონი ბლინკენს გაუგზავნა ნოტა, ღია წერილი, ხო, რომელიც არის ინტერნეტში, ყველა შეუძლია ნახოს, სადაც წერს, თუ კლანს არ ახსნის სანქციას, მაშინ ჩვენ დავფიქრდებით აშშ საქართველოს სტრატეგიულ ურთიერთობებზე. კი ბატონო, გვახსოვს ეს ყველაფერი, ეს მხოლოდ ცირე ნაწილია, რაც თქვენ გაიხსენეთ, ბევრი გვახსოვს, უარესებიც გვახსოვს. თუმცა ორი შტამბეშტავი მაგალითია, ნახეთ, აი ჯირგვლიანს აი ნახეთ ახლა როგორ ლაპარაკობენ.
აი გირგვლიანს აღიხსენებენ, ესეც ვახსენოთ. აი გირგვლიანის მურუსიცის დასაცავად ამერიკა შეუთვალეს, რომ შენთან ურთიერთობას გადამხედართ, რომ ჩვენი ქვეყნის ყველაზე მნიშვნელოვან და ახლო სტრატეგიულ პარტნიორს, რომელიც არის უმთავრესი გარანტი საქართველოს დამოუკიდებლობისა და თავისუფლებისა და სუვერენობისა, აი იმას შეუთვალეს მუხარა პოტენციური. იმ შემთხვევაში თუ კი გირგვლიანის საქმის მურუსიძეს არ მოხსნიდა ენტონი ბლინკენი სანქციას, ხო? ამ ხალხის რომელ საგარეო დოკუმენტს უნდა ველაპარაკო, ძალიან მართლა. კი ბატონო, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ მე არ ვიცი, როგორ ჩანს ოცნებამ, არ ვიცი კვლევების შედეგად, არ ვიცი რის შედეგად, არ ვიცი ივანიშვილმა რაღაცა გაარკვია, გადაიფიქრა, მოიფიქრა თუ რაც არის. ფაქტია, რომ რაც ის შემოვიდა პოლიტიკაში იმისთვის, რომ ეს რაღაცა პრორუსულობის შლეიფი კი არა და რა ვიცი, შიგთავსი და ყველაფერი, ხო? რეპუტაცია, რაც დაიმსახურა ოცნებამ საკმაოდ სამართლიანად, რაღაცაერთ გაანეიტრალოს. რჩება ასეთი შთაბეჭდილება. თქვენ არ ფიქრობთ ამაზე? ფაქტი რომ ივანიშვილი პოლიტიკაში შემობრუნდა და რა დაბრუნდა, იმიტომ ის არც ადაცასულა არასოდეს. კი ბატონო, გეთანხმებით, ტერმინებზე არ ვიდრო. ძალიან საღად მეც გეთანხმებით, იმიტომ ეს ხა ილუზია იფიქრო, რომ ეს კაცი ოდეს მეყო ჩამოშვებული რეალური კლასასისტ პოლიტიკას, რომ დიდ გადაწყვეტილებებს, მას არ აინტერესებს ქართული ეკონომიკა, სოფლის მეურნეობა, ადამიანების ბედი, ეს ჩვენ ვიცით, მაგრამ რეალ დიდი გაგებით პოლიტიკა, თქო გეოპოლიტიკა და მსგავსი ას მის ავადდებას ეხება. ეს ძალიანაც აინტერესებს და ყოველთვის ჩართული იყო და ჩვენი ყურით გვაქვს მოსმენილი, ყოველს მინდა შევახსენო, მარშალის არ გვჭირდება, როგორ ურეკავს რუსეთიდან ოლიგარქი, როგორ ეუბნება, რომ ვინმე ალი ჩამოვა. და ეს თავის ვეზირს, ბატონ ღარიბაშვილს ახვედრებს. ეს ხო მოსმენილი გვაქვს, ხო ჩართული იყო, რა იყო? პრემიერ-მინისტრს ახვედრებდა ვიღაცა ალის, რომელიც რუსმა ოლიგარქმა გამოგზავნა, ამაზე მეტი ჩართვა რა გინდა, ხო? რაღაცას ალაგებდა თავისთვის. აბიტო რა თქმა უნდა ჩართული იყო, მაგრამ შემოგრუნდა სწორედ იმიტომ, რომ მან იცის, რომ ამ არჩევნებს ის აგებს. არცერთ სხვა დროს ივანიშვილი არ დაბრუნებულა, არ გამოსულა საკუთარი ბუნაგიდან, სადაც უყარს ეს ძალიან განმარტოება და იზოლაციაში ყოფნა, რაც მისი თავისუფლებაა, სამსობი არ მაინტერესებს, მაგრამ როცა გამოდის, გამოდის იმიტომ, ზუსტად რომ ის არის წაგების პირას. ასე გამოვიდა წინა ორ ჯერზე. ასე გამოვიდა ახლას. ჩვენ ვიტყვით დამარცხებული ადამიანების ხნილობა, ხო? ანუ ეხლა ის ცდილობს, რა თქმა უნდა, რომ ვითომდა ისე მოგვაჩვენა საქმე, ვითომდა ეს არ არის რუსეთის მსახური ხელისუფლება, მაგრამ ის არის რუსეთის მსახური ხელისუფლება, ის არის ანაკლიის შემძირავი ხელისუფალი, ის არის ევროპარლამენტზე, აშშ სენატზე და კონგრესზე თავდამსხმელი პოლიტიკური ლიდერი, არცერთ პოლიტიკოს ამ ქვეყანაში არცერთ ლიდერს არასოდეს არ უკადრია საგარეო პოლიტიკის იმ გვარი აი მოსპობა, როგორც ივანიშვილმა იკადრა. არცერთ არ სააკაშუბს, რომელიც ასეთი პრობლემური იყო და ასეთი ანტიდემოკრატი იყო და ათასგვარ უბედურებას უკავშირდება სამწუხაროდ, ხო, მისი რეჟიმის მართლობის წევრი, ხო? მაგრამ არასოდეს საგარეო პოლიტიკა ამ დღეში არ ყოფილა. არც მის დროს, არც შევარდნაძის დროს და აი განსახურდია ხანმოკლე მართლობის დროსაც კიდევ. კი ბატონო, თუმცა აი ივანიშვილი შემოსვლამ და მისმა ნაბიჯებმა შეიძლება გააჩინოს განცდა უკვე თქვი, რომ ის რაღაცების შეცვლას აპირებს, ანუ ვთქვათ, ანტიდასალური რიტორიკის განეიტრალებას აპირებს. ეს ალბათ დიდი ალბათობით უკავშირდება ძალიან კონკრეტულ მის პერსონალურ ანგარებით მოტივებს, რომ გადაარჩინოს თავისი ქონება ალბათ. მაგრამ ასეა თუ ისეა, ეს იქნება ფაქტი, სავარაუდოდ, რომ აი ანტიდასალური რიტორიკა ამ ქვეყანაში შემცირდება, განეიტრალდება, მითუმეტეს აი კაცი რომელიც ახლა ჩვენთან კადრში ჩანს და დედა და მამა როგვი მტკიცებდა და ევროპასთან თუ ვიქნებით, ეს ყველაფერი შეიძლება საფრთხის ქვეშ დადგესო, გადაწეულია უკანა პლანზე და რადიკალურ დაჯგუფებებით შეიძლება ცოტა გადაწიონ უკანა პლანზე. ანუ მე რატო გეკითხებით ამ ყველაფერს? მე არ გეკითხებით როგორც ანალიტიკოს ამ შემთხვევაში, მე გეკითხებით როგორც ოპოზიციონერს, რომლისთვისაც შეიძლება ახალი რეალობა დადგეს. მითუმეტეს ლელოს ძალიან გამორჩეული აქცენტი აქვს ხოლმე ყოველთვის ამ ხელისუფლების პრორუსულობაზე და ეს არის ერთ-ერთი მთავარი მესიჯი თქვენი, რომთაც ელაპარაკებით ამ მრჩეველს, რომ აი რუსული ხელისუფლება უნდა გაუშვათ, ხო? აი ივანიშვილი თვალსადახელშუა შეიძლება გარდაიქმნას რაღაცა დასავლურ ხელისუფლებად, პროდასავლურ ძალად. შეუძლებელი. აი ნახეთ, ისე როგორც მე ვერ გარდავიქმნები, არ ვიცი, სლოვაკეთის სოციალისტური პარტიის თავმჯდომარე, ისე ვერ გახდება
ივანიშვილი პროდასავლეთი. რაც ის არ არის, ის ვერ იქნება. აი ასევე ნახეთ, ახლა როცა ფიქრობდი პროცესის გისმენით, როცა უყურებდი აი ფიგურებს, ხო, პირველად მახსენებოდი არის რომ კი, შეიძლება კობახიძეს გერმანიაში კონდეს სადოქტორო დამთავრებული, მაგრამ ის შინაარსობრივად არის ზუსტად ისეთივე პრო რუსი, რეალური განსახიერება საქმით არცით როგორც არის ღარიბაშვილი. ღარიბაშვილი შემო უფრო შავდელი აზრების მატარებელი იყოს. პირობით რომ რაღაც საკითხებს და უფრო მეტად აფილირებული რიგ ჯგუფებთან, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ხო, თქვა რაღაცა ულტრამემარჯვენე ჯგუფებთან და მსგავსთან, რაზეც სმენია საზოგადოებას. მაგრამ ამის და მიუხედავად მათი არსებითი შინაარსი არის ზუსტად ერთი. რეალურად ჩვენ ხომ ვიცით, რომ არაფერს არც ერთი და არც მეორე არასდროს არ წყვეთ და არ ცვლიდა. მეტის ახლა ჩვენ გუშინ ნახეთ ირაკლი კობახიძე სცენაზეც კი ვერ ავიდა ნებართვის გარეშე. ხო, აი ყველამ ნახეთ ეს კადრი, ხო, წამოდგა და უხერხულად იყურებოდა სანა. ხო, უფროსი დაბრუნდა და უფროსი თუ არ იტყვის ისე, ხო, აკრძალულია. კაცი უნდა გახდეს პრემიერ-მინისტრი. კაცი უნდა გახდეს პრემიერ-მინისტრი დღე-დღეზე და სცენაზე ვერ ადის დირექტორის თანხმობის გარეშე. ეს ხო ყველამ ნახეთ. ვინც არ ნახა, უნდა ნახოს, ამის გამოტოვა არ შეიძლება. გააპარა თვალი, აიღო ლოცვა კურთხევა და სანამ ხელი არ დაუქნია ბატონმა ბიწინამ, ადი, ადი, აბი შვილო, ხო? ვერ ავიდა. რომელ პრემიერ-მინისტრზე ლაპარაკობთ? ეს კომედიაა, ხო? სადაც რა პოლიტიკაზე ლაპარაკობთ, რა ლიდერზე ლაპარაკობთ? სცენაზე ვერ ადის კაცი მარტო, წერტილი. აი ეს არის და ეს. ამიტომ რეალურად ვერაფერი ვერ შეიძლება და არაფერი. ანუ თქვენთვის არაფერი არ იცვლება ამოცანების თვალსაზრისით ლელოსთვის? აბსოლუტურად არაფერი არ იცვლება. ჩვენ ლაპარაკობთ სიმართლეს. ის რომ ივანიშვილი არის რუსი, გვარი შევა ქართველი იყოს და თქვა რაღაცა იმერეთი უყარდეს ეგ ცოტა, ის არის რუსი, ჩვეულებრივი, ხო? ახლა ორჯონიკიძეს გვარი ქართველი იყო, მაგრამ არ იყო ქართველი, ჩემო რუსი იყო, ხო? და რომელი ერთი ჩამოვთვალა? ხო, რუსები იყვნენ, ჩვეულებრივი და რუსული საქმე აკეთეს. ასე არის ეს კაცის და ეს ვაი ქართველებიც, ვინც ან ერთი ირაკლი, ან მეორე, ან მესამე და ასე შემდეგ, ვინც არის, ხო? ამიტომ რეალურად ჩვენი ემოცანა არის ძალიან ცხადი და კაფეო, არაფერი არ იცვლება, რა თქმა უნდა. ჩვენ ვაპობთ სიმართლეს, რაც არის ის, რომ დიახ, ეს არის რუსეთის სამსახურში ყოფი ხელისუფლება და არა საქართველოს და ქართველი ერის სამსახურში ყოფი ხელისუფლება და ჩვენი გზავნილი, თავარი გზავნილი, რა თქმა უნდა, უპირველესი არის ის, რომ უნდა შევცვალოთ ეს ხელისუფლება, მაგრამ მარტო ეს არ არის ჩვენი გზავნილი და ჩვენთვის დანარჩენი ნაწილიც ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითისთვის ის, რომ ყველა ქართულ პენსიონერს უნდა ქონდეს 1000 ლარი პენსია. ძალიან სადავო აღმოჩნდა გრიგოლ ეს თქვენი დაპირება, იმდენად სადავო აღმოჩნდა, რომ მთელი ოპოზიცია არჩევს ამას და ციფრებზე ბევრი გედავებათ, რამდენად რეალურია ეს. აბსოლუტურად, ნახეთ, უმარტივესი არითმეტიკა. თქვენს არითმეტიკაზეც გვახსოვს ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით კრიტიკა, ანუ იმიტომ მე არ საუბრობდი ზრდაზე, რეალურად, მე საუბრობდი ბიუჯეტის გაურმაგებაზე და ამავე დროს საუბრობდი, ნახეთ, ძალიან მარტივ რაღაცაზე, რომ არა რეპლიკა, ეს არ იყო საგნობრივი დებატი, აქ ვთქვათ, ეს იყო რეპლიკა, ძალიან სხვა თემაზე ცხარე დებატისას, მაგრამ ძალიან მარტივ ფორმულას გეტყვით და ეს არაერთისის თქვი, მას შემდეგაც და ვიტყვით ერთ წლის განმავლობაში. ნახეთ, მინიმუმ 9%-იანი ზრდის პირობებში 4 წლის განმავლობაში, რაც არის აბსოლუტურად მიღწევადი, აი 2023 წელს 7% ქონდა ზრდა, ხო, 9% ზრდის მიღწევის ამბიცია თუ ვინმეს არ აქვს, პოლიტიკაში კი არა, თავი არ უნდა გამოყოს საერთოდ საჯარო ასპარეზზე, რაზეა ლაპარაკი, ხო? ჩვენი ამბიცია ლელოსი არის არა 9%-ის და არამედ ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ჩვენ ეს შეგვიძლია. ჩვენ გვაქვს ეკონომიკური კომპეტენცია, გვაქვს ანაკლიის ღვაწლოვანი პორტის პროექტი, რომელიც მზად იყო ჩასაშობად, რომ არა ივანიშვილის მამნებელი რუსული ხელისუფლება 20000 კაცი იქნება და უკვე დასაქმებული. წარმოიდგინეთ, მარტო სამეგრელოსთვის ამდენია, რომ არა გეოპოლიტიკა რომ დავივიწყოთ, ხო? მაგრამ ესო გადავწამით, ნახეთ, რომც არ მოხდეს ორნიშნა ეკონომიკური ზრდა და ბიუჯეტის გაურმაგება. ჩვენ ვამბობთ, რომ 9% ზრდის შემთხვევაშიც კი მინიმუმ 9% უნდა გაიზარდოს 4 წლის განმავლობაში ყოველწლიურად. ეს ნიშნავს 53% ზრდას, დაგროვებული ზრდა. ხო, ანუ გაურმაგებას არ ნიშნავს, ხო? ეს არ ნიშნავს, ეს გაურმაგებას ნიშნავს, არითმეტიკულად ეს 53%-ზე იყოს, მხოლოდ პარა 100-ზე, რაც გაურმაგება. მაგრამ ნახეთ, ამ 53%-ის ესე იგი დამატების შემთხვევაში 10 მილიარდს ხმის დამატებით საქართველოს ბიუჯეტში. ამიტომ ჩვენი საპენსიო მოდელი გაორმაგების გარეშეც მუშაობს ბიუჯეტის. ოღონდაც ვიმეორებ, ჩვენი რეალური ამბიცია და მოტივაცია არის ბიუჯეტის გაორმაგება და 53 მილიარდი. კი ბატონო, გასაგებია. 1000 ლარი პენსიას უმარტივესად გასცემ რეალურად.
აი ძალიან ძალიან მარტივად. ხო, ვიცი, ვიცი თქვენი გათვლები, რომ რაღაცეებს გამოაკლდება, რაღაცეებს გამოაკლდება, რაღაც ხარჯებს, მაგრამ მაინც ძალიან დიდი ფულის მასაა ეს საქართველოს რეალობისთვის ის რაც გამოდის. 1000 ლარიანი პენსია. გაკეთებადია. აი კიდევ 1 მილიარდი ლარი გამოდის წელიწადში და მართლა ძალიან ბევრია საქართველოსნაირი ქვეყნისთვის, ხო? ძალიან დიდი პორცია გამოდის ნებისმიერ შემთხვევაში, კი ბატონო. მე მესმის რომ ვკითხავ, აკვე ვიტყვი, 1000 ლარის კი არაფერი არ არის პენსიონერისთვის, მაგრამ გეთანხმებით, 1000 ლარი არაფერი არ არის, უბრალოდ. არაფერი არ არის, არაფერი. ჩვენ ყოველას გვინდა რომ 1000 დოლარი ქონდეთ პენსიონერებს პენსია, ჩვენ ყოველას 5000 დოლარი ქონდეს ხელფასი, მაგრამ სამწუხაროდ საქართველო არის ღარიბი ქვეყანა, ამიტომ 1000 არის მართლაც ღარიბი ქვეყნის ნიშნული. აი ამას მინდა და მადლობელია რომ აქამდე მივედით მარშალის საუბარში 1000 ლარი ის კი არის რომ მეგა ამბიცია და რაღაც ავშენებით არა 1000 მართლა მინიმუმია და შეგვიძლია რომ გავაკეთოთ თორე ჩვენი ამბიცია არის 1000-ზე ბევრად მეტი ქონდეს გრიგოლ კი ბატონო ეს ძალიან რთულია ცხოვრება და 415 შეუძლებელია ცხოვრება და გადარჩენა თათო წამალი გჭირდება და სხვა ხარჯების დაფარვა რაც ჭირდება ადამიანის ბუნებრივია მაგრამ ხო თუმცა პრინციპებზე არის ზოგადად კამათი აი საპენსიო სისტემა ზოგადად როგორ უნდა ჩამოყალიბდეს არის თვითონ ოპოზიციაშიც განსხვავებული აზრები, თქვენიც ჩემზე კარგად კამათია და აი რაღაცნაირად მინდა გადავიდე აქედან შემდეგ თემაზე. მე მაგალითად როცა ჩემს წინა გადაცემაში ნიკა გვარამია იყო სტუმრად და საუბრობდა გაერთიანებაზე, მე მაგალითად თქვენი პენსიის თემა მოვიყვანე და ვთქვი რომ აი როცა თქვენ საუბრობთ გაერთიანებაზე, რის გარშემო ერთიანდებით? მაგალითად იმაზე ლაპარაკობთ რომ აი თანხდებით თუ არა ჩვენ როგორ გავზარდოთ პენსია ან როგორი უნდა იყოს თქვათ რაღაცა ჯანდაცვის პოლიტიკა და ასე შემდეგ. თუ აი რის გარშემო შეიძლება გაერთიანდეს ოპოზიცია და ეხ გადავალ კითხვაზე, ლელოსთან მექნება ეს კითხვა. ლელოსთვის დღეს მდგომარეობით გვახსოვს თქვენი ამბიცია, რაღაცა გინდოდათ რომ იზიდულობის ცენტრი გამხდარიყავით, მაგრამ ეს პროექტი რაღაცნაირად არ გამოვიდა. ლელოსთვის დღეს აქტუალურია გაერთიანების თემა. აი ყველაზე აქტიურად ახლა ამ მომენტში ამ თემაზე საუბრობს ნიკა გვარამია. თქვენთვის თქვენ ხედავთ მას მომავალ პარტნიორად, აი წინას არჩენოთ გულისხმობ და არა ვთქვათ არჩენების მერე. მე არ ვიტყოდი რამე გამოვიდა ან არ გამოვიდა, იმიტომ ჯერ პროცესში ვარ და პროცესის ბოლოს ახალ რა გამოვიდა და როგორ და რა თქმა უნდა არჩევნებმა უნდა გაჩეროს. ის რა გამოგვივიდა, მაგრამ ნახეთ ჩვენთვის თავარი არის რომ შევცვალოთ ივანიშვილის ხელისუფლება და ამაში ლელოს ექნება აუცილებლად ძალიან დიდი წვლილი. არითმეტიკულად ამას სულ ვამბობ და გულსვამ ხალხს და აქაც მინდა თქვენი ეთერის გამოყენებით ამას გავუსვა ხალხი. არითმეტიკულად შეუძლებელია ამ ხელისუფლების დამარცხება ლელოს გარეშე და ამ კუთხით ძალიან კარგი რომ ლელონ დაიწყოს სერიოზული ზრდა ყველა ბოლო კლევაში ჩვენთან მნიშვნელოვნად უფრო წინ, თუმცა ესეც არაფერი ჩვენთვის ბევრად უფრო მეტ ზრდას ვაპირებთ და ეს ზრდა არ არის შემთხვევით, ეს ეყარება ძალიან კონკრეტულ ტაქტიკას, სტრატეგიას და ძალიან ბევრ მუშაობას, რასაც ყველანი ერთად მეწევით, ვინც ლელოს არ მოვადგენთ. ამიტომ ნახეთ ჩვენთვის თავარი არის თქვენ ძალიან კარგი რამ თქვით და აბსოლუტ ვიზიარებ პათოს მარტო გაერთიანება იმისთვის რომ ვიღარ შეცვალო ეს არასოდეს არ არის სწორი და ჩვენს ნახეთ ჩვენს ისტორიაში ეს ქართული ოცნება როგორი მონოლითური რაღაცა გაურკვევლობა იყო ხო მაგრამ სანამ დავიდა პაპუაშვილამდე და მდინარაძემდე რაც არის მისი არსებითი ხასიათი ხო რამდენი ხანი იყო ხო რაღაცა ამორფული მასა ხო რაღაცა ლიბერალი კონსერვატორი ультраმემარჯვენე ультраმემარცხენე აბავს ვინ არა მემარცხენე მემარცხენე ყველა ერთად იყო ხო პრინციპში და მათ ამიტომ არასოდეს არ ჰქონდათ საერთო იდეა და ამ პარტიას ეხმაც არ აქვს არანაირი იდეა რეალურად. აი, რო გააჩვია ვინმე ქუჩაში, თუნდაც 51 გამორჩული და კითხო, რა არის ერთი იდეა, რაც ქართულოს მას აღწევს. ვერანაირი არ გეტყვის დღემდე. იმიტომ რომ ერთადერთიაც რეალურად მათ ჰქონდათ, მაგრამ 12 წელი გავიდა და აღარ არის რელევანტური და საინტერესო, იყო მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების წინააღმდეგ ყოფნა გასაგებია. მეც ვიყავი სააკაშვილის კრიტიკოსი, თქვენც იყავით, მაგრამ 12 წელი გავიდა. მაგით შეიძლება რამე ზომო დღეს, ეს არანორმალურია. ხო ხალხი? მოკლედ, არ არის თქვენთვის დღეს აქტუალური გაერთიანებები, რომ კითხოთ, რომ მაინც ჩვენ კითხვაზე რომ მოპასუხოთ, შეკადრებო. მაგრამ თქვენი კითხვის იმ ნაწილს ჩავუღმავდი ამით, რომელშიც თქვენ ძალიან სწორად ჩემეზით ხას უსვამთ იმას, რომ იდეური წესიც უნდა იყოს. საერთო შეხების წერტილებიც უნდა იყოს გარდა იმისა, რომ რუსების მოშორება არის ამოცანა. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ფართო არჩევანი ოპოზიციაში ძალიან დიდი კომპეტენცია არის, ქართულ ოპოზიციაში ნამდვილად. ეს არ არის რაღაც ტყვილი ქებაბი მესადმი, ძალიან დიდი კომპეტენცია არის, განუზომლად უფრო დიდი ნიჭი კომპეტენცია ვიდრე მამნებელ უფანტაზიო, უსახურ, გარობოტებულ
ხელისუფლებას, რომელიც არაფერზე არ პასუხობს საკუთარ ხალხს, არც ერთ კითხვაზე მათ პასუხი არ გააჩნია. აუპოზიციაში ბევრად უფრო მეტი ხედვა და ნიჭი არის, აბსოლუტურად.